ჰაუს ჯავახა ერორში გადაყოლ, ვაიმე, ვიღაცა ჩემი მდომარეების ფოტო უყენია. ჰაუ ჯავახა ერორში გადახვალთ და იქიდან ჩვეულებრივ შეგიძლიათ ჩატში გადმოსვლა. ხვალ, ესე იგი, არის პარასკევი და ლაივის დღეა, ჩემო უსაყვარლესებო. რა ხდება ჰაუში? მეც მინდა ჩატში დამატებაო. აუ ხალხო, რა მაგარ ედითებს აკეთებთ, ბიჭო, ანუ ის პირველ ადგილზე რო დგავა და ეს ცეცხლები რო ამოდის და რაღაცე. ამუღამებთ, რომ ყველაფერში მივიმარჯვებ, ჩემო უსაყვარლესებო, რაც კი ჩელენჯი გაიჩნდა. იცით რატო? იმიტომ რომ ჯავახ დაუმარცხებელი ვარ, ჩემო უსაყვარლესებო. შენ ჩაჩი მარიამი რა, იმედი, ვაიმე, რამდენი კომენტარი იწელება ღმერთო. ვერ ვკითხულობ, მოიცადე, კაი, ესეთ ვერ ვასწრებ, რამდენი ხართ, ვაიმე, მიყვარხართ ხალხო, იმედია, მოდი მარიამი წამო, აბა რას იზავს. მიდი მიწერეთ და ჩამერთოს ლაივში. მიწერეთ ხალხო, მიდით მარიამს და ჩამერთოთ ლაივში. დაურეკეთ. ადმინებო თუ ხართ, დაურეკეთ მარიამს. შენზე ჯავახ, შენზე ედითი აი ყველა ედიტს ვნახულობ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ძალიან მისწორდება ედიტების ყველა ის მენტალიტეტები ვაფშე მაგარია. რო უყურებ ხოლმე მაგრად ვღადავ ხოლმე. ახლა სტრიმი არის ჩართული აქ ჩვენთან? ა? შენზე ფიქრებს. რა ხდება, აბა? არაო, მიპასუხე გთხოვ. გუშტელი ვიდეო ნახეთ ბრედ პიტის ფორმაში რო ვიყავი, ჩემო უსაყვარლესებო. ძალიან მაგრად ვიღადავე გუშინ. რა ხდება, აბა? ძალიან გთხოვთ, კიდევ ერთი თხოვნა მაქვს ძალიან თქვენთან, ესე იგი, ჩემზე და დიანაზე აღარ გააკეთოთ ხალხო ედიტები, რა შუაშია, მართლა მაინც, აი რა შუაშია დიანა ჩემთან. ძალიან გთხოვთ, ნუ გააკეთებთ ამ ედიტებს და რაღაცა ჩორტებს ნუ გააკეთებთ. ეს რეები დამოფარეთ, ბიჭო. ძალიან გთხოვთ, ჩორტები აღარ ჩაყაროთ დიანასთან, იმიტომ რომ ვაფშე არაფერ შუაშია ჩემთან. აუ ჯავახ, მეღადავები, ჯავახ, მიპასუხეო. როგორ რა, არა, მე ან წარმატებები, მადლობა უღრმესი, მიყვარხართ გულებში, გული გვანახეო, გამოვაგზავნე რაო? როგორ მოგეწონათ ბრედ პიტის ფორმა, აბა? ხალხო, როგორ მოგეწონათ? ჯავახ, მოდი შეგიძლია გთხოვ, ზუმრად გადადი პროფილზე, აუ ჩატში დავამატეო ყველა ხალხო, ეხლა ნახეთ როგორი სიტუაცია. შეგიძლიათ ჩემ ჩატში გადმოხვიდეთ ისევ და ისევ. ჰაუ ჯავახა ერორს აკრეფავთ Facebook-ზე, გადმოხვალთ, შემდეგ იმ მაგ რომ გადმოხვალთ მაქედან შეგიძლიათ უკვე ძალიან ჩვეულებრივად გადმოხვიდეთ ჩვენს messenger ჩატში, ჩემო უსაყვარლესებო. და ახლა დამტკიცდა ნამდვილად ვის ყავს ყველაზე მეტი გულშემატკივარი, რომ ერთ დღეში, ჩემო უსაყვარლესო მაყურებლებო, 1800 კაცი გაიჩიტა ჩემს ჯგუფში და ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ რა. მარიამი განახოთ გინდათ? რამდენი კომენტარს მიწერთ ღმერთო ჩემო? დაწერე Facebook-ზე ჯავახა ჰაუს, ჯავახა, კი, ჯავახა ჰაუს R2 შეგიძლიათ განმოხვიდეთ აღარ რატომ ლელო გინდა მონაწილეები განახოთ? ჩემი მტრები, ჰა? შენზე ფიქრებს, ბედავს გულით ავხედი. სად გეძებო მაინც რა შორს წახვედი? რა იქნება შენს მახლობლად მეც ვიყო. გამოდით ოთახებიდან ჩემო კონკურენტებო და ჩემო მეგობრებო, ჩემს აუდიტორიას აინტერესებთ, ლაშა გაინტერესებთ? 1400 კაცი გვიყურებს, ლაშა მიესალმე ჩემს აუდიტორიას. სალამი მეგობრებო, გამარჯობათ. როგორ ახართ? ახლა წამოვა იქიდან ჰეითი და ჰეითი, ხო? რას ფიქრობთ, ლაშადი, დაწერეთ კომენტარები. ჰეითი რატო წამოვა? არა მეგობრებო, ჩვენ ცუდს არაფერს არ ვწერთ, შეურაცხყოფებს არ ვაყენებთ. ძალიან გთხოვთ. შეიძლება შემოვიდე? ჰა? ჰა? ანა, ჩემს აუდიტორიას უნდა შენი ნახვა, შესაძლებელი არის თუ არა რომ მოვახედო კამერა. ანა, მეგობრებო, გაიცანით, ხელი დაუქნია ძალიან გთხოვ. უბრალოდ ზინავს ახლა და მაგიტომ არ შეგვიძლია რომ რაღაცნაირად დაველაპარაკოთ. მოგიკითხა ძალიან ბევრმა ადამიანმა, ანა. მადლობა გადაგიხადეთ, ჩვენი ძმაც აქ არის. არ ვიცი, რა ხდება ამ სახლში, ჩემო მეგობრებო, ვერ გავიგე. გაინტერესებთ კიდე ერთი თითო ადამიანების ამ შეიძლება? არაფერი პროვოკაცია, უბრალოდ ხალხს აინტერესებს თქვენი ნა. იმენა ბოროტი ვარ თუ რა მჭირს. გამარჯობათ, რა ხდება? ხალხს მიესალმე, აუდიტორიას აინტერესებს. რა იყო, ვაიმე, ხალხს გონია რომ აი ესე მივდივარ და არ უნდა დავიწყო. არა. ორი წით შემიშვი თინათინი ვანა. დაკავებულები ვართ უბრალოდ. აჰა, რო გაინტერესებდა თინათინი დევს. დევს თინათინი, ბიჭო, შენ ნორმალური ხარ. თინათინი დაფრინავს. თინათინმა ბრთები გამოიბა და დაფრინავს ხალხო, შეხედეთ. არის წიბი ვნახეთ დაჭრილი ყვავ-ყორნებს ეომებოდა, ეცადა ბეჭავს ადგომა, მაგრამ ვეღარა დგებოდაო. თინათინზე არის ეს ლექსი ნაცქვამი. გახედეთ, კარგად იყავთ გოგოები. კარგი. ვინ განახოთ კიდე რა ვიცი, ხო ხედავთ ხალხო, აი პატარა რაღაცას ეხუმრები, დეოს თქო და ვინ დე? დავიღალე უკვე. ეხლა მე თქვენ უნდა გაგაცნოთ ჩემი ულამაზესი ნატორის ხე, რომელსაც აი ესე აქ ადამიანები რო აი ესე ბოღმიანად მიდგებიან და ბოროტს აქციებს აკეთებენ. აი ეს არის ერთადერთი ადამიანი, რომელსაც აი ესე ყოველთვის ვესაუბრებ ხოლმე. ჩემო ნატორის ხეო, მითხარი როგორ შეიძლება რომ მოვიქცე ამ შემთხვევაში თქო და ის ყველაფერზე მეთანხმება აბსოლუტურად, რაც არ უნდა გავაკეთო, აბსოლუტურად ყველაფერზე მეთანხმება, იმიტომ რომ ჩემი უსაყვარლესი მეგობარია. ასევე ეხლა განახებთ მე თქვენ კიდევ ერთ ადამიანს, ვისაც აი ესე ვესაუბრები ხოლმე ყოველთვის. ჩემი ულამაზესი, მაგრამ ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე, რომ აი ესეც ფეიკი ყოფილა, იმიტომ რომ აი არ ყოფილა ნამდვილი. ამ სახლში არაფერი არ არის ნამდვილი, ჩემო უსაყვარლო, ყველაფერი არის ფეიკი. ეს ადამიანების ერთადერთ რაღაცას განახებთ ეხლა რაც არის ნამდვილი. აი უყურეთ. ხო, აი იანა მინდა გითხრა, რა ხდება და ერთადერთი ადამიანი, ვინც ან ვაფშე პროექტის ისტორიაში რაც კი ყველაზე სინამდვილე გაკეთებულა ამ სახლში და სინამდვილე მომხდარა, აგერ განახებთ ეხლა რა არის და როგორ არის. აი უყურეთ. შეხედეთ ეხლა. ერთადერთი რამ, რაც კი ნამდვილია, არის არა ეს არა, ვაიმე. ერთადერთი რაღაც, რაც კი ნამდვილია ჩემო უსაყვარლესო მეგობრებო, არის აი ეს. ხედავთ? დანარჩენი აი ახლა რო გაგახედოთ, აი რა ყველაფერი არის ფეიკი და არა ნამდვილი, ხალხო. ხეც კი ფეიკია, ხეც კი. ჩემი მეგობარიც კი ფეიკი აღმოჩნდა, ხე. გაიგეთ? აი ეს არის სინამდვილე რაც არის. აი შეხედეთ, აი ეს ფოტო რო დავკიდე. მე ვუბნეოდნენ რომ არა, ეს ფოტო ხო დავკიდე და შემდეგ დაკიდეს ეს ფოტოც. და აი ეს ორი ფოტო რო ერთად იყო, აი ესე იძახდნენ ფეიკი და ნამდვილი, ფეიკი და ნამდვილი. ეხლა ვინები არიან ერთად? ნამდვილი და ფეიკი, ნამდვილი და ფეიკი. აბა გამოიცანით ჩემო მეგობრებო, ვინ არის ნამდვილი და ვინ არის ფეიკი. კარგი, ეხლა მე თქვენს წინაშე შევჭამ ძალიან გემრიელ რაღაცა. აუ, ჩემს აუდიტორიასთან რა უნდა ტელეფონს ყველა რომ მოგიტანს, მე ჩავაბარ, არ. მეგობრებო, მომზდევენ. ხალხო, ძალიან დიდი მადლობა კიდევ და კიდევ ერთხელ. ეხლა სანამ ტელეფონს წამართვენ, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ აი ესე მართლა მაგ გვერდში დამიდექით, აგე კიდე ერთი ფეიკი. უყურეთ. ესეც ფეიკია, აზრი არა, ყველაფერი ფეიკია, აბსოლუტურად. აი ეს ყვავილიც კი ფეიკი არის, აი ყვავილი. ესეც კი ფეიკია. ადამიანებზე ხო საუბარი არ მაქვს, ყველა ფეიკია. რა გავაკეთო აღარ ვიცი. წავედი ახლა ჩემო უსაყვარლესებო, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხდოთ რა ესე კიდევ 1800 კაცი ვართ ერთ დღეში. მოვახერხეთ ამდენი, ამიტომ ნახვამდის მიყვარხართ გულში. აუცილებლად გადადით და ნახეთ ახალი ვიდეოები და ჩვენს მესენჯერ ჩატში გაწევრიანეთ. მიყვარხართ, მადლობა, ნახვამდის. დამაფოლოვეთ, რადგან ხვალაც უნდა გავიდე ლაივში ზუსტად. პარასკევი დღეა და მთელი დღე თქვენ